opoziția Goris Meris gadatgoma sitxovs Lado Khinchigashvilis politikuri pasxisqveblobis sakitxi mas shemdeg dadgarat tsnobili gaxta rom is okupantebis mier mokluli Tamas Ginturis dakrzalvis dges Rusetchi chavida da tsveulebas daestro Goris tvitmartveli organos khmzvaneli amdromde saqiro dartulis sakitxse ganmartebis gaketebas is dges mtavaris kameris tsin pirvelad gamochnda magram kitxvebis gatsemas tavi aarida Georgi akhalgatsi guertsdeba akhla pirdapir etershi temis detalebit kisment Georgi Diagnatiam Goris municipalitetis meri Vladimir Khinchegashvili mtavari arxi shekitkhvebs pirdapiri gagebit gaekca mas chven dilidan velodit samushao otakhdan tumtsa Vladimir Khinchegashvilma tavari arxtan saubari aris surva chven mastan ksurda gvekitkha da migveqo pasuxi tu ra miznit imqopeboda is chotakhnis tin rusetis federatsiashi ukve dadasturebuli aris rom Vladimir Khinchegashvilma sakhmtsipo sazghvari gadakveta 11 noiembrie da ucan gorsi da brunda 13 noiembrie amisha sahip informația sa adgilobrivi media aurceleps Lado Khinchegashvilma sahmeleto sazvari aishchia rusetis federatsiashi mosakhvedrat da amistvis erti dghit shvebulebats aigo vinaidan is shabats gaemgzavra rusetis federatsiashi da or shabats da brunda ukan mas shvebuleba ak dazerili storet 13 noiembrie goris municipalitetis meriashi Lado Khinchegashvili rogorc gitkharit Gaeksa ჩვენ შეკითხვებს მთავარი არხის ინფორმაციით ის რუსეთის ფედერაციაში იმყოფებოდა წვეულებაზე დასასწრებად ერთ-ერთი ვეტერანის სპორტსმენის დაბადების დღე გამართა სადაც ასევე იმყოფებოდნენ სხვა გორელები მაგალითად ცნობილი ბიზნესმენი ვახტანგ კარიჭაშვილი რომელიც უკრაინის მიერ არის დასანქცირებული მისი ვიზიტიც დასტურდება ამ დაბადების დღეზე La doerti tuti tu șeit me barca, huidetra, ramiz nitim cope bodi truse, certi tuti ra. La doerti tuti, gato garbi fat, mi ramiz nitim cope bodi truse. Las pic rog, mis Moscou și vizitând dacă au șeit. Am problema, ara, este că tu stai în șomlă, tu stai rodesat, ocupant cu ecana și ceadist cu elimineri. Tamas Ginturis dakrzalvis dges tsavida Moskovshi. Problema ara aris. Meris Moskovshi vizitan dakavshirebit gvaqs kitkva batono Tamas. Sakmis kursi khart tken? Raze? Meri rom Rusetis Federatsiashi iqo gadasuli 11 noembers. Წარმოდგენა რომ ახაზე მელაპარაკების შეგან მისი პირველი ტექნიკა. Ანუ დასტურდება უკვე საზღვრის კვეთა სახმელეთო საზღვარი გადაკვეთა 11-ში და 13-ში დაბრუნდა. ორ შაბათ შვებულებაც ქონდა დაწერილი. გამართლებული არის ოკუპანტ ქვეყანაში ვიზიტი მერის. თქვენ რას ფიქრობთ? არა, ვარ საქმის პირი და თემაზე მელაპარაკები გიორგი არის. თქვენ წახვიდოდით ბატონო თამას მოსკოვში? Goris მოჭიდავე მერი ოკუპანტ ქვეყანაში წავიდა იმ დღეს, როდესაც კირბალში კრძალავდნენ ოკუპანტების მიერ მოკლულ Tamas Ginturs. ოპოზიცია ითხოვს ახლა გორის მუნიციპალიტეტის მერის გადადგომას, ასევე სამოქალაქო აქტივისტები თვლიან, რომ მან გადაკვეთა წითელი ხაზები და ამისთვის პასუხი უნდა აგოს. ისინი მოუწოდებენ ვლადიმერ ხინჩეგაშვილს თავად მიიღოს გადაწყვეტილება და გააკეთოს განცხადება გადადგომის შესახებ, ვინაიდან მაშინ როდესაც კირბალში კრძალავდნენ ოკუპანტების მიერ მოკლულ Tamas Ginturs, ის უნდა ყოფილიყო საოკუპაციო ხაზთან და არა ოკუპანტ ქვეყანაში წვეულებაზე, როგორც გითხარით ვლადიმერ ხინჩეგაშვილი იმალება და ის არც ოპოზიციის ბრალდებებს პასუხობს. Goris მერმა პასუხისმგებლობა ვერ გაიაზრა და ჯერ კიდევ ვერ მიხვდა რომელი ქალაქის მერია. ეს ის ქალაქია, რომელიც 2008 წლის ომის დროს იბომბებოდა და სამწუხაროდ კიდევ ის არის, რომ ზუსტად ოკუპანტების მიერ მოკლული Tamas Ginturis დაკრძალვის დღეს იგი გაემგზავრა ოკუპანტ ქვეყანაში დაბადების დღეზე სამხიარულოდ და მე ვფიქრობ, რომ მან წითელი ხაზები გადაკვეთა, შესაბამისად ის ვალდებულია, თუმას კიდევ თავმოყარეობა და მოქალაქეობრივი ვალდებულება შერჩა გადადგეს დაკავებული თანამდებობიდან. Tamas Ginturis გასვენების დღეს ოკუპირებული რეგიონის ქალაქის მერი, რომ მოსკოვში წავა ვიზიტით, ეს
ერთის მხევარი შეურაცხყოფა თითოეული ქართველის, თითოეული დაღუპული გმირის და მეორე ლადო ხინჩეგაშვილმა ამით დაამტკიცა, რომ არის რუსი და რუსული კრიმინალური დაჯგუფების წევრი. Ამის შემდეგ მან უნდა აიღოს პოლიტიკური პასუხისგებლობა და სასწრაფოდ გადადგეს თანამდებობიდან. Lado Khinchegashvili gakhlavt chinovniki romelits sazogadoebam tsarmatebuli sportuli karierit kholo mogvianebit tsarumatebeli saarchevno prezentatsiit gaitsno is araertkhel gakhveula skandalshi bolotslebis ganmavlobashi man sazogadoebas tavi daamakhsovra aseve ori samsakhurit mas okeanis gadagma amerikashi aks aseve meore samsakhuri da periodulat amerikis sheertebu shtatebshit chadis khome tumsa rogorts chans goris meri akhla rusetshit imqopeboda იმ დღეს, როდესაც საქართველოში თამაზ გინტურს გლოვობდნენ.